გასაღებით მოხსნით, გაუკეთებთ და მერე გადაუჭერთ. ნუ თუ ინახავთ ან რაღაცა ვიღაც არ მივიდეს და იარაღი არ მოიყვანოს რამე საბრძოლო მდგომარეობაში, შეიძლება ბავშვი ყავთ რაღაცა, ეს საკეტი ძალიან სასარგებლოა თავის გასაღებით. მოყვება ესეთი რაღაცა, ანუ ორი მჭიდი მოყვება. აი ესეა, თუ იმას არ გაუკეთებთ, რა ქვია. აი ესე მდგომარეობაშია და კიდე მოყვება აი ეს. ამაზე მაგრდება, რომ გაჩვენეთ კიდევაც უკვე დამაგრებული. ეხლა მოხსენე. ანუ კაი გემრიელად მოყვება ორი მჭიდი, ტარის დამაგრძელებელი, ორი აი ესეთი მოყვება რაღაცა. აქ ის არის, რა ქვია, ქანჩია, ქანჩის მოსაჭერიც მოყვება თავისი ესა. დანარჩენი ესე, ხო, კიდე რა უნდა მეთქვა. ამ ვიდეოში მე ხო ვთქვი, რომ პირველად ვისროლე მეთქი, ორი ცალი ტყვია არ დაარტყა ნებისმიერმა, ერთმა ოდნავ შეეხო, მეორე საერთოდ არ დაარტყა. ანუ დაკეტვის დროს იარაღი. უყურეთ. სულ ოდნავ უკან დარჩა ესე. ქართულ წუნს არ დავაბრალე, არც ვაზნას, იმიტომ ვაზნაზე არ იყო დარტყმული, ქართულ წუნს იმიტომ არ.